ჩვენს მეგობრებთან პირველად საქართველოში შენდება საერთაშორისო მნიშვნელობის საავიაციო ნაწილების საწარმო. That will bring more advanced technology. Thank you and good luck. პირველად საქართველოში შენდება საერთაშორისო მნიშვნელობის საავიაციო ნაწილების საწარმო, რომლის ღირებულებაც იქნება, ამ პროექტის ღირებულება იქნება $85 მილიონი. საწარმოში მაღალტექნოლოგიურ მასალებისგან დამზადდება სამოქალაქო ფინავის ნაწილები, რომლის მომხმარებლები იქნებიან ისეთი მსოფლიო გიგანტები, როგორიც არის ბოინგი, ბომბარდიერი, იარბასი, სუხოი. და ამ საწარმოში წარმოებული პროდუქცია, რა თქმა უნდა, მთლიანად გავა ექსპორტზე. ის რომ კომპანია LBC ბრუნდება საქართველოში, ეს ბევრს ნიშნავს ჩემთვის პირადად და ჩემი მთავრობისთვის, ვინაიდან ეს არის კიდევ ერთხელ მიდავნიშნო თქვენი ნდობის გამოცხადება ჩემი მთავრობისადმი, ჩემი ქვეყნისადმი. მე ვიცი, რომ წლების წინ სააკაშვილის მთავრობის დროს უსამართლოდ შეექმნა თქვენს კომპანიას პრობლემები, რისთვისაც სამწუხაროდ სააკაშვილის მთავრობას მოუწია კომპენსაციის გადახდას თქვენი კომპანიისთვის. და ახლა თქვენ რომ ბრუნდები ჩვენს ქვეყანაში, ეს ნიშნავს იმას, რომ ის ნდობა, რომელიც არსებობდა მანამდე ჩვენს ქვეყნებს შორის, ეს ნდობა აღდგენილია. ეს არის თანამედროვე მიდგომებზე, თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული პროექტი, ამ თვალსაზრისითაც არის მნიშვნელოვანი, ისევე როგორც დასაქმების და საბიუჯეტო შემოსავლების ზრდის თვალსაზრისით. ჩვენი ქვეყანა ამითაც გახდება ცნობილი მსოფლიოს წამყვანი კომპანიებისთვის და წამყვანი ბიზნეს წრეებისთვის, რომ ესეთი თანამედროვე თვითმფრინავების კომპოზიტური ნაწილების წარმოება დაიწყება მალე საქართველოში. ადამიანების დასაქმება, რაც ყველაზე მეტად გვჭირდება ჩვენს ქალაქში, რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანი პროექტია, ისევე როგორც დედაქალაქის ბიუჯეტში გაჩნდება დამატებით ქონების გადასახადი, სახელმწიფო ბიუჯეტში იქნება გადასახადები გადახდილი, რაც სხვა პროექტების დაფინანსების შესაძლებლობას მოგცემს. ამიტომ მრავალმხრივ მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტია. ვფიქრობთ, რომ ეს არის პირველი პრეცედენტი იმისა, თუ როგორ უნდა შემოვიდეს მაღალი კალიბრის ბრენდები საქართველოში და ვფიქრობ, ორი წლის თავზე ეს იქნება უმაღლესი კატეგორიის, უმაღლესი ნიშნულობის მქონე საქართველოში სამშენებლო ქარხანა.